ჩვენ მივიღეთ სრულად არაადეკვატური პასუხი, რაც მოსალოდნელი იყო გენერალური პროკურატურიდან რუსეთის, რომ რუსეთი არაფერ შუაში არ არის, რომ სამხრეთ ოსეთი გახლავთ დამოუკიდებელი ქვეყანა და ასე შემდეგ. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ეს თემაც ამოწურული გონია. ფიქრობთ, ჩვენ მივმართეთ, ეს აუცილებელი იყო ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოსთვის, რათა ამოწურული იყოს ყველა მექანიზმი. საქართველოსში ჩატარებული ექსპერტის პირველადი დასკვნა, მონაწილეობდა ჩვენი ექსპერტიც, ის არის აღწერილობითი ხასიათის, აღწერს დეტალებში დაზიანებებს, რომელიც აქვს მიღებული არჩილ ტატუნაშვილს, თუმცა იმის გამო, რომ არ იყო ორგანოები გადმოცემული, შეუძლებელი გახდა სიკვდილის მიზეზის დადგენა და დაუშვათ ორგანოთა დაზიანების ხარისხის შეფასება. შესაბამისად, დაინიშნა კომისიური ექსპერტიზა სამხარაულში, მაგრამ ასევე მხარის მოთხოვნით დაინიშნა კომპლექსური კომისიური ექსპერტიზა ცენტრეპათიაში. ალბათ, სამხარაულის საექსპერტო ბიუროც ჩაატარებს კომისიურ ექსპერტიზას და ჩვენც ჩავატარებთ კომპლექსურ კომისიურ ექსპერტიზას. ნუ, ჩვენი ექსპერტიზის მიზანი იქნება წამების ფაქტის დოკუმენტირება.